ჩემი აივნის კარი ძალიან ჭრიჭინებს. ეხლა შეიძლება თქვენ დავით მერე რა ძალიან ბევრი კარი ჭრიჭინებს, რა არის მაგაში განსაკუთრებული? არა. ამ კარის ჭრიჭინს სუპერ ძალა აქვს. მოცემულ მომენტში ჩემი ძაღლები არიან ეზოში და ნახეთ ეხლა რა მოხდება, კარს რო გავაღებ და დაიჭრიჭინებს. მივდივარ კართან, ვაღებ კარს და ვაღებ ნელა რომ ჭრიჭინი დაიწყოს. აი, ჭრიჭინებს. ნახეთ რა მოხდება. 3 2 1. მესამე. გაფუჭდა ეს კარი. მესამე სად არის? ციპი! მოვიდა სიფულაც. მოდი. აი ესე მარტივად ვეძახი ეს ზოდა რომ ამოვიდნენ საჭმელად, ხო და ეხლა ვაჭამოთ. ამათ ვაჭამ ფარმინას ენდიხას, რომელიც არის ნატურალური და გემრიელი. პირდაპირ და ირიბი მნიშვნელობითაც, რომელშიც ძალიან ბევრი ფორმულა არის და ეს კონკრეტული არის პრაიმი. ამ ფორმულებში არის როგორც მარცვლოვანი ხაზი, ასევე ჰოლისტიკური ხაზი, ეს კონკრეტული ჰოლისტიკური, ანუ შიგნით მარცვალი არ აქვს, მაგას ნიშნავს. ეს ფრიას, სადაც მარცვალი არის, გამოყენებულია დაბალი გლიკემიური ინდექსის მქონე მარცვლები, მაგალითად ქინოა, რომელიც ადამიანებისთვის საერთოდ სუპერფუდი არის. მოკლედ ამ ხაზში იმდენნაირი ფორმულა არის, რომ თქვენიც უგორცთვის რაღაცას ყველა ვარიანტში მოძებნით. თან ამაში მათი ნუტრიციოლოგი დაგეხმარება და შეგიძლიათ თავიდან ტომარა კი არა, საერთოდ ტესტერები აიღოთ, რომელიც ძალიან კომფორტულია და გაჩვენებთ საერთოდ მოეწონა თუ არა თქვენც უგორცთ ეს კონკრეტული ფორმულა. ფარმინას ოფიციალური შემომტანი არის ფეთმესი და შეგიძლიათ საქართველოს ზოომაღაზიებში შეიძინოთ. ეს ძირითადად თორის ნახელავია. აბა, ჭამოთ ეხა. რეას, ორის, სიფის. მოემზადე. მიდი. აჭა.